Carea rotrevante de trei atite cămbere ședca, radgan es concerti matuhem dam telizate. Ori tu este înșeu cum eni pomti, dar cum este azi când doi parumeliți, zala dobis, musulman putai să cumva la promis, dar zala ta zala le pula tam ea nips. Ragați n-ai dat socialul, dat psihologiul, dat asta medicinul, dat asta zresc, dar ei țauta. Dar ragați și n-ai ganimot homile bam condarom, es pomti gamexna, postura tam ea se vina. Adia, ragat garco ma mulene ma zamoco cem scoare pasi, cave cem scariera si, nasat arvitrui bolum de ro vim sa xurepti, conda sac me gauke probasat, da minda tcuarum ragat formit psihologiul plasaz resit tavatat sui gavi, zala dobis scoarpli imhela, este amovida cem mimart se tcuat uar copeti tamoke de buleba, espala periki dait scoi kidan rodesat cem Facebook is cadelze, tait era cerili, romelic ușualot, carco holistie bis, sat in arm de coi hodame, ide vertrel mi da dava concreto, rom tamari veri araris arts homopobida arts oacopiti pironeba, is alpetiti poste o pralot elementarulat camis nuli ragaz, carco holistie bis, in arm de xox, cu atragaz, șeiz leba oscari ceremoniali, armoton, zox, opernbali, zox, șeiz leba. Sfârșitul, dar aramt, dar aramt, și care co sau pari, erzut adamiane bisat mizizrida, mati se tocat ce bisat mi dar aramt se tocat motzodeba. Soprano Tamar Iveli. Harut zogma adamianeb ma chota svanairat gadatargmes es qualaperi da ise miatsodes khalso titkos me am adamianebs ese vtkat bodishvikhti am sitkhvistis mara ragat pekaluri masebi uzobi ratkma unda mat adgilas ro meqopiliqavi mets asetive aghshpotebuli viknebudi rogorc iseni iqnen tamari verize aghshpotebuli mara merzmunet rom es iqo vtkat ragat gadatanili tim mishnelobit natkomi kholod monistsiebaze da chota tsudat iqo gadatargmili rom Tocmai este chemodă, erzut gei adamiani. Psilat, tocmai este zălian vedin am de câte mi aștept tardmasta, este are poase. Thank you.
მე პირადად მთელი ცხოვრება ვტრიალებ ესეთ ადამიანებში, ისინი არიან ხშირად ჩემი დირიჟორები, ისინი არიან ხშირად ჩემი კოლეგები, დირექტორები და ეს ყოველად გამორიცხული იქნებოდა რომ მე მათთვის ესეთი ეპითეტი მეწოდებინა და სწორედ ის ამბავი რომ ისინი თავიანთ ცხოვრებას მიყვებოდნენ და ძალიან გულამაჩუყებელი ისტორიების მომსწრეც კი გავხდი ელემენტარულად რაღაცნაირად ჩემში გაიღვიძა იმ მომენტმა რომ თუნდაც რაღაც კონცერტის სახით მე მათთვის მეთანაგრძნო ეს არ არის ბოლომდე როგორ გითხრათ ხალხმა ბოდიშად აღიქვა რომ თამარი ვერი თქვა რაღაც ბოდიში მე მოვიხადე უკვე ამ ორი წლის წინ როცა ის დაიწერა და საკმაოდ დიდი ბოდიში და საკმაოდ მოვეფერე მე იმ ადამიანებს მაგრამ შემდგომ ავსტრალიაში ცოტა კიდევ უფრო დრამატულად გაიჟღერა ამ ყველაფერმა და აი სწორედ მინდოდა რომ რაღაცნაირად მე მომღერალი ვარ და ჩემი ვალია რომ ვიმღერო და აი ამ ფორმით თანაგრძნობა გამომეხატა მე მინდა კიდევ ერთხელ დამერწმუნებინა ეს ადამიანები რომ არამც და არამც ისინი არ იმსახურებენ იმ ეპითეტს რაც იმ პოსტში ღონისძიების მიმართ იყო სურს და ამ ჩემი ფონდით რომელიც ესე იგი ითვალისწინებს კიდევ ერთხელ აღნიშნავ ყველა ძალადობის ფორმის წინააღმდეგ გამოდის კიდევ ერთხელ მინდა რომ ვაჩვენო საზოგადოებას რომ თამარი ვერი ხელს არ უწყობს ძალადობას თამარი ვერი არ არის მოძალადე პირიქით თამარი ვერი არის ჰუმანური ადამიანი რომელმაც ესე იგი თავად შექმნა ის ფონდი რომელიც თავად იზრუნებს ყველანაირად დაზარალებული ადამიანების მიმართ ეს იქნება ოჯახური ძალადობა ეს იქნება რასობრივ ნიადაგზე რელიგიური თუ სექსუალური უმცირესობების მიმართ მეტეს არის თბილისში ესეთი ბევრი შემთხვევები და რა ვიცი იმედია რომ ამ კონცერტით რაღაც ახალი ეტაპიც დაიწყება ჩემ ცხოვრებაში ლიში ბედნიერი ვარ ამ კონცერტში მონაწილეობის მიღება მიღებისთვის როდესაც ჩემო მეგობარმა დამირეკა და ესეთი წედადება შემომთავაზა მე ვიყავი გახარებული და უთხარი რომ თუ ესე იგი მოახერხებ როგორაც ჩამოვალ და ხარს აგებავ ამ კონცერტში მონაწილეობის ამ კონცერტში რომ მონაწილეობა მიიღო ჯერსეთ ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ძალადობის და საერთოდ დაცული საზოგადოების პრინციპი არის ჩემთვის მთავარი პრინციპი თვითონ ცხოვრობ ევროპაში და ეს არის ჩემთვის მთავრესი პირობა საზოგადოებას დაცული ისეთ მეორე რომ ესე იგი ეს არის კეთილი მიზანი და რა თქმა უნდა რომ ყველა საზოგადოებას სჭირდება დაცვა მოსკოვის საქართველოში და ყოფილ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ჯერ კიდევ არ არის ისე ყველაფერი განვითარებული ჩვენთან რომ დავუშვათ ეს კანონი იცავდეს ბოლომდე არ მინდა გადაეცა და სხვა პოლიტიკური მოჩი გადამივიდეს მაგრამ მე ვიცი ინსტიტუტები არ არის ჩამოყალიბებული რომ ამას ჯერჯერობით რომ ამ ძალადობას სათანადო პასუხი გაეცეს ამიტომ მე მზადავარ ყოველთვის რომ ამ კონცერტში და ამ დაგვარ კონცერტებში თუ დრო მაქვს სიამოვნებით მიიღო მონაწილეობა
მიმადურა მობრძანებისათვის.